დივანში დობისა ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. დივანში დობისა, შოთარუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მოსწავლე გამომგონებელთა კონკურსის ლეონარდო დავინჩი რეთეს 13-ის გამარჯვებულები მონაწილეობას მიიღებენ სოფლიოში საშუალო სკოლის მოსწავლეთა უდიდეს სამეცნიერო საინჟინრო კონკურსში Intel ISE 2014, რომლის ფინალური ეტაპი მაისში ლოს-ანჯელესში გაიმართება. საქართველოსთან 4 პროექტია წარდგენილი, ესენია აქტიური ფილტრი, რომელზეც დღეს ნიკალავის გასაუბრება, ორთოპედიული ჟილეტის უპირატესობებსა და ფუნქციებზე. საბა მამუკაშვილი მოგვიყვება, გონიერ შუქნის შანს წარმოგვიდგენს ნინო ხიმშიაშვილი, ხოლო როგორ მუშაობს ტრანსფორმერი კლეფსიდრონი, ამაზე ოდნა მოგვიანებით თემო ჩიჩუაგვი ამბობს. მანამდე კი მივესალმები საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილეს ქალბატონ ლია გიგაურს და ასევე მერაბ ლაბაძეს ინოვაციური განათლების ფონდის დირექტორს. მოგესალმებით ყველა საქართველოს იქითაფლანს. დილამშვიდობისა, მოდით მეტყველეთ ჯერ ამ პროექტზე რომ მოუყვეთ მაყურებელს და როგორ არის მიხედვით შეირჩა ეს 4 საუკეთესო პროექტი, რომელიც უკვე წავა შემდეგ აი ლოს-ანჯელესში. მოგესალმებით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შოთა რუსთაველის სამეცნიერო ფონდი ყოველწლიურად ატარებს კონკურს, რომლის სახელია ლეონარდო და ვინჩი. ამ კონკურსის მიზანია ინოვაციური პროექტების გამოვლენა მოსწავლეთა შემოქმედებითი და ტექნოლოგიური აზროვნების ხელშეწყობა. ყოველთვის ასეთ კონკურსში უკვე 4 ჯერ ჩატარდა ეს კონკურსი, მონაწილეობენ ხოლმე ბავშვები, რომელთაც აქვთ საკუთარი იდეები, მაგრამ პარალელურად შეუძლიათ რომ ეს იდეები პროექტად აქციონ, სწორად მოახდინონ პრეზენტაცია და წარდგენენ იმ კომისიის ინაშე, რომელმაც უნდა შეაფასოს ეს პროექტები. წელს წარმოდგენილი იყო 93 ნამუშევარი და აქედან შეირჩა 4 საუკეთესო ნამუშევარი. რა თქმა უნდა, საკმაოდ რთული იყო, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი გახლავთ ის, რომ ეს პროექტი, რომელიც გამოიმარჯვებს, უნდა იყოს ცხოვრებაში გამოყენებადი. და ეს 4 პროექტი ზუსტად ამ ნიშნით არის შერჩეული, გარდა იმისა, რომ დასაბუთებული იყო მათი მნიშვნელობა, ასევე გამოყენებადი უნდა ყოფილიყო და პრაქტიკული მნიშვნელობა უნდა ქონოდა ამ პროექტებს. პროექტების წარმოდგენა შეუძლიათ ხოლმე მოსწავლეებს, როგორც ინდივიდუალურად ალბათ ასევე ჯგუფურად, თუმცა არის ერთი პირობა, რომ ჯგუფში არ უნდა იყოს 3 მოსწავლეზე მეტი. გამოვლენილი პროექტებიდან თქვენ ხო რასაც წარმოადგენენ მოსწავლეები, ნახავთ რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული მათგანი, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ შეგვიძლია შემდგომში ცხოვრებაში გამოვიყენოთ, არამედ იმიტომ, რომ ისინი აჩენენ ახალ იდეებს, უჩენენ სხვა მოსწავლეებს мотиваციას, რომ ისინი დაფიქრდნენ, როგორ შეიძლება ცხოვრების გაუმჯობესება, რა მნიშვნელობა აქვს ასეთ ინოვაციურ პროექტებს ჩვენი მომავლისათვის. ეს ყველაფერი ხდება Intel Grant-ის მეშვეობით, ხომ მართალია, ნომერაბ, რომ გითხრათ, ანუ ზუსტად რა პროცესები გაიარეს, ანუ მონაწილეებმა, როდის გაემგზავრებიან, როგორი შანსები გვაქვს და იქ რა ელოდებათ უკვე ჩასულებს. ესე ერთ-ერთი ფიფის საერთაშორისო კონკურსი არის მხარდაჭერილი კორპორაცია Intel-ის მიერ და ეროვნული კონკურსების და რეგიონული ტურების კარტა, იქ მონაწილეობენ 70 ქვეყნის 1600-მდე ბავშვი. შარშან ლეონარდო და ვინჩის ქართული კონკურსი გახდა აფილირებული Intel-ის ISE-თან და ახლა ჩვენს გამარჯვებულებს უწევთ კონკურენცია თანამშრომლებს თანატოლებთან და ეს ხდება პირველად. თვითონ კონკურსი ტარდება უკვე მეათედ საერთაშორისო მასშტაბით. აი მედია ჩვენი ბავშვები საკმაოდ კარგად გამოვლენ, თუმცა ნუ პირველი წასვლაც უკვე გამარჯვება. ანუ იქ დაევალებათ პრეზენტაცია უნდა გაუკეთონ საკუთარ ნამუშევრებს და თქვათ ისეთ ფასდება თუ აი როგორ იქნება რა ფორმით? საკმაოდ კომპლექსური არის შეფასება დაწყებული საპროექტო იდეიდან, მისი წარმოჩენიდან, ინკლუზიდან რომელიც ჩაატარეს. ჩვენ შემთხვევაში ხო საინჟინრო გამოგონებული ნამუშევრებია, თუმცა Intel-ის კონკურსზე ასევე კლუბის პროექტები არის წარმოდგენილი. ჟიური არის საკმაოდ კვალიფიციური, ერთ დღეს უფროსები საერთოდ შეძენ კონკურსზე, ხოლო ბავშვები არიან თელიკის გამოგონებაში, რამდენიმე ჟიური წევრი აფასებს. კრიტერიუმები საკმაოდ მრავალფეროვანია. შესაბამისად შედეგიც ოფის ობიექტია. მაგრამ გადავიმართოთ ხო ბავშვები. მიიჩნევთ საშუალება ჩვენ სტუმრებს რომ გაგვეცნონ და თან წარმოგვიდგინონ ის ნამუშევრები, რომელიც მათ ეკუთვნის და მოგვიტანეს, ეკუთვნით და მოგვიტანეს დღეს სტუდიაში. მოგესალმებით. მოგესალმებით საქართველოს. მე გახლავართ ქუთაისის ნომერ 51 ფიზიკა მათემატიკური სკოლის მოსწავლე, მე-11 კლასის, ვარჩინეთი წლის. და მე ვიყავი ლეონარდო და ვინჩის კონკურსზე გრამბრი. ჩემი გამგონება არის აქტიური ფილტრი, ის შეიძლება იყოს გამოყენებული ქარხნებისთვის, შენობა ნაგებობებისთვის და სხვადასხვა გამონაბოლქვი აირის მქონე მოწყობილობებისთვის. თავარი სიახლე რაც არის ამ ჩემ გამგონებაში არის ის რომ ის სულ სხვანაირად მოქმედებს, ის ახალი არის ასე რომ ვთქვა არსებულ ფილტრებს შორის,
ნებისმიერი ფილტრი, რომელიც არის თანამედროვე დროში გამოყენებული, არის დაფუძნებული ერთ პრინციპზე, დალექვის პრინციპზე. ხოლო დალექვის პრინციპი მოითხოვს დიდ ხარჯებს და ამის გამო ქართლებს სასურთხევად უწევს დიდი თანხა ჩატონ ამ ფილტრებში და შემდგომ იმუშავონ ამ ფილტრებზე დაფუძნებით. ხოლო აი ეს 60-ან დასმული იყო ქუთაში ყვა გამგონებელთა დაკლუბი და დასმული იყო ზესტაფონის ქარხნის მიერ და იქ წელიწადში დაახლოებით იხდიან 100,000 დოლარს თითოეულ ფილტრში. ხოლო ჩვენ შევეცადეთ ეს ხარჯები შეგვემცირებია და შევქმნა სრულიად განსხვავებული ფილტრი. მე და ჩემმა თანაკლასელმა დავით ხეიძემ შევქმნით ფილტრი, რომელიც მუშაობს არა ნაწილაკის დაჭერაზე, არამედ ნაწილაკის გამსხვილებაზე. თუ ნაწილაკი გაიზრდება ზომაში, ადვილი იქნება მისი დაჭერა და ასე ვთქვათ, უფრო სწრაფად მოხდება გაფილტრის პროცესი. ახლა როგორ მუშაობს ეს მექანიზმი? რათა გავამსხვილოთ მოლეკულას, საჭიროა თითოეულ ნაწილაკს მისცეთ ორი მუხტი, დადებითი და უარყოფითი. ხოლო როცა მივახლოვებთ ნაწილაკებს ერთმანეთს, ისინი მიიკრავენ ერთმანეთს და გახდებიან ზომაში ორჯერ დიდი. და როგორ მუშაობს ეს? აქ არის წარმოდგენილი ჩემი გამოგონების ჭრილი, ასე რომ ვთქვათ, ეს არის ქარხნის მილი და ქვემოდან მოედინება კვამლი, გამონაბოლქვი აირი. გამონაბოლქვი აირი იყოფა ორ ნაწილად და თითოეულ ნაწილში არის ალუმინის ფირფიტები, რომელსაც მოდებულია მაღალი ძაბვა, სხვადასხვა ნიშნით. რათა დაუმხდოს სტატიკურად ეს მოლეკულები. ეს მოლეკულები ნაწილაკები გააგრძელებენ სვლაზევით, აქ არის შევიწროებული ნაწილი, რათა მოხდეს მათი აჩქარება და შემდგომ ეს ნაწილაკები შეუერთებიან ერთმანეთს. და ამ შეერთების პროცესში ისინი გამსხვილდებიან და ადვილი იქნება მათი ამარტივებს საქმეს. მადლობა, თუ შეიძლება მე ცოტა საშუალება დანარჩენებსაც რომ გაგვეცნო და ძალიან მოკლედ გითხარით თქვენი პროექტის დასახელება და რა არის მისი მთავარი მიზანი, რატომ გაგიჩნდათ საერთოდ ეს იდეა? მოგესალმებით. გამარჯობათ, ჩვენი პროექტი არის გონიერი შუქნიშანი, რომელიც ითვალისწინებს უცნაძლებს გაუმარტივოს ცხოვრება. კერძოდ, როდესაც ქვეითა გადასასვლელზე მიუახლოვდებიან ისინი, შუქნიშანთან ავტომატურად არის შეერთებული ელექტრომაგნიტი შესაბამისად იცვლება შუქნიშის ფერების მიხედვით. ანუ კერძოდ, როდესაც საავტომობილო შუქნიშანზე მწვანე ნათურა იქნება, ელექტრომაგნიტი მიიზიდავს უცნაძლებს ხერჯებს და ეს ნიშანი იქნება უცნაძლებს, რომ არ შეიძლება გადასვლა. ხოლო როდესაც წითელი ნათურა ენთება უკვე საავტომობილო შუქნიშანზე, მაგნიტური მიზიდულობა ქრება და თავისუფლად შეუძლია გადავიდეს. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ იდეასაც გავეცნოთ, რომელიც უკვე განხორციელებულია პრინციპში რაღა იდეა. მოგესალმებით. მოგესალმებით, მე ვარ საბა მამუკაშვილი, 177 სკოლიდან. ანუ ჩემ პროექტს დავარქვი ორთოპედიული ჟილეტი. ეს ორთოპედიული ჟილეტი დაგვეხმარება. აქვს აქ წარმოდგენილი, წარმოდგენილი აქვს აქ. აგვანა, ხო? ეს ორთოპედიული ჟილეტი დაგვეხმარება შეძენილი სკოლიოზის სამკურნალოდ. ანუ მოიხსენება ძალიან გავრცელებულია დღესდღეობით საქართველოში, უფრო მოზარდებში. მაგრამ ეს პერიოდში ეს მართლა ყოველს პრობლემაა. ამ სწავლის დროს და კომპიუტერთან თამაშის დროს მოხდენ მდგომარეობაში ჩდებიან და ამ დროს ტვინი აგზავნის არასწორ სიგნალებს ხერხემლის კუნთებში. ანუ ტვინს გონია რომ ზივართ სწორედ, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ზივართ არასწორედ. და ეს იწვევს ამ ხერხემლის მოხრას. ხოლო თუ ჩვენ ამაზე დავიწყე ფიქრი თუ როგორ შეიძლება და ამის გამოსწორება, იმიტომ რომ მეც ხონდა მსგავსი პრობლემა და ის ექიმა დღემდე არსებული ეს ორთოპედიული ჟილეტი დამინიშნა, მაგრამ იყო არაკომფორტული, იმიტომ რომ ძალიან ხა ჩავდა. ეს კომფორტულია. კი, ეს კომფორტულია, ხე საერთოდ არ გუშლის, ვერ გრძნობთ რომ აცია. და ანუ როდესაც მოვიხრებით, ეს ჟილეტი გამოსცემს ხმოვან სიგნალს და გვამცნობებს, რომ ჩვენ ზივართ მოხრის მომენტში. მადლობა და კიდევ ერთი სტუმარი. გამარჯობა, ჩემ პროექტს ტრანსფორმერი კლეპს დრონეს წარმოადგენს კონსტრუქციას, რომელსაც აქვს ტრანსფორმაციის უნარი, რას გულისხმობ? ანუ მე შევქმნე ერთეული უძრედი, რომელსაც აქვს ესეთი თვისება, რომ ორ განზომილებიან კონსტრუქციიდან გარდაიქმნება სამგანზომილებიან კონსტრუქციაში. როდესაც ჩვენ რამოდენიმე მსგავს უძრედს ერთმანეთზე გადავაბავთ, ვიღებთ მსგავს კონსტრუქციას, რომელიც ძალიან პატარა მასშტაბიდან იშლება დიდ მასშტაბურ ნაგებობებს. ანუ ჩვენ შეგვიძლია პატარა ყუთთან შევქმნათ მთელი საკონცერტო დარბაზი ამ მსგავსი რამ. ანუ მსგავსი პროექტები საკმაოდ პოპულარულია ინჟინერიაში, კოსმოსურ მშენებლობებში, ანუ ანტენები, გაშლადი ანტენები, სხვადასხვა ტელესკოპების დამჭერი კარკასები, რომლებიც პატარა მასშტაბიდან უცებ იშლებიან დიდ მასშტაბურ კონსტრუქციაში, იმიტომ რომ დამთანხმებით ძნელია დედამიწიდან წაიღო კოსმოსში დიდი ზომის რაღაც მოწყობილობა.
საქმე იმაშია რომ საქართველოს ამხრივ წარმატებულია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უკვე პროექტი, რომელიც ბატონმა მეძმარიაშვილმა წარმატებით გაუშვა კოსმოსში, ეს არის ანტენა, რომელსაც აქვს გავსი თვისება, რომ ერთ განზომილებიანი წფევი კონსტრუქციიდან გარდაიქმნება ორ განზომილებიან კონსტრუქცია და შლის ანტენას. განსხვავებით ამ კონსტრუქციისგან, ჩემს აქვს ესეთი თვისება, რომ ორ განზომილებიან კონსტრუქციიდან სამ განზომილებიანი გარდაიქმნება, რაც გვაძლევს უფრო მეტი ვარიაციის საშუალებას და უფრო მეტი გაშლის საშუალებას. ანუ თქვენ ხედავთ, რომ არა მხოლოდ წფევი გვაქვს, რამე გვაქვს წრე და შეგვიძლია ნებისმიერ ფიგურად ასე ვთქვათ, პირამიდად შეგვიძლია გავაკეთოთ და გავსი კონსტრუქცია. ძალიან დიდი მადლობა. ეს მე მგონი ეკუთვნით აპლოდისმენტები, არა, თან ესეთი პრეზენტაციისთვის. ვუსუროთ მათ წარმატება, ანუ და მოუწოდოთ ყველა მოსწავლეს, ნორჩ გამომგონებლებს მონაწილეობა მიიღო ნეურონდავიჩი 2014-ში, რომელიც დაიწყება სულმა. თავიანთი იდეები, ინოვაციური. მოუწოდოთ უკვე ჩატარდება კონკურსი, შედეგები გეცნობინება პარასკევს, შემდეგ პარასკევს 16-ში. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ჩვენს სტუმრებს და კიდევ ერთ მადლობები, რა თქმა უნდა, ჩვენს დღევანდელ სტუმრებს. ჩვენ კი ამასობაში რეკლამაზე გავდივართ და სულ რამდენიმე წუთში კვლავ დაგიბრუნდებით. დროებით.